არაერთხელ ვისაუბრია, რომ საქართველოს მოქალაქე ეთნიკური უმცირესობები ბევრ პრობლემას აწყდებიან. ამ შემთხვევაში გიამბობთ ფორმულას მედია სკოლისა და ევროსაბჭოს საქართველოს ოფისის საერთო პროექტზე, რომლის მიზანიც ქართულ მედიაში ეთნიკური უმცირესობების აქტიური ინტეგრაცია. ეს ჩვენ ძალიან გვჭირდება. კურსზე ბევრი საინტერესო ახალგაზრდაა შეკრებილი, მაგრამ დღეს ორ მათგანზე მოგიყვებით. ეს ორი ახალგაზრდა სწავლის გარდა ქართული ენის ნაკლებად მცოდნე ჩვენი თანამოქალაქეები დასახლებულ სოფლებში ვაქცინაციის საინფორმაციო კამპანიის ჩატარებასა და აცრის უზრუნველყოფაში არიან ჩართულები. ფორმულას მედია სკოლის მსმენებლებს, მომავალ ჟურნალისტებს, შუქურსა და ჟანას თეკლა თარგამაძე გაგაცნობთ. კამდე არ ხსმენიათ, მინდა მოგიყვეთ, რომ ჩვენთან ტელევიზიაში მედია სკოლა ფუნქციონირებს, რომელმაც სტუდენტების 4 ნაკადი უკვე მიიღო. ახლა მე-5 ნაკადს ველოდებით. განსაკუთრებით აღსანიშნავი ამბავია, რომ მედია სკოლამ ევროსაბჭოს მხარდაჭერით კამპანია „მე ვირჩევ“ თანასწორობას ფარგლებში ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს სამაუწყებლო მედიის ჟურნალისტისა და ოპერატორის 12 კვირიანი უფასო სასერტიფიკატო კურსი შესთავაზა. The Council of Europe is an organization. ევროსაბჭო ყოველთვის მხარს უჭერს ბრძოლას ადამიანების დისკრიმინაციის, ამ შემთხვევაში კერძოდ ეთნიკური უმცირესობების წინააღმდეგ. იქედან გამომდინარე, რომ მედია სკოლის ამ კურსის ფარგლებში საქმე ეხება ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს და მათ პრობლემებს, ეს პროექტი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ გავაგრძელებთ თქვენთან თანამშრომლობას ჟურნალისტებისა და ტელეოპერატორების პროფესიონალიზმის ამაღლების კუთხით, რათა საზოგადოებამდე მივიტანოთ ინფორმაცია, რა გამოწვევებს და საჭიროებების წინაშე დგანან ეთნიკური უმცირესობები. კურსზე უამრავი საინტერესო ადამიანი აღმოაჩინეთ. მათ შორის ორს ახლა გაგაცნობთ. როგორც ცითით, ენის გამო დიდი პრობლემა რეგიონებში, სადაც ეთნიკურად უმცირესობები არიან დასახლებულები. ის მოსახლეობა, რომელიც ენის პრობლემა აქვთ, უყურებენ ძირითადად უცხო ქვეყნის არხებს და იქიდან დიდი ნაკადის, ესე ვთქვათ, დეზინფორმაცია შემოდის და ეს რეგიონში არეულობას იწვევს. ეს პროექტი მე დამეხმარება იმაზე, რომ მე როგორც ეთნიკური უმცირესობების ერთ-ერთი წარმომადგენელი იმათი ხმა მივაწოდო ცენტრალურ ასე ვთქვათ ტელევიზიას. იმ მოსახლეობის გაჭირვება, იმ მოსახლეობის პრობლემა რა ხდება რეგიონში, შეიძლება იყოს პოზიტიური, ნეგატიური, რომ მაგალითად ცენტრალურ მედიამდე რომ მოვიტანო და ზოგადად საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში მცხოვრები მოქალაქეებმა რომ გაიგონ ზოგადად, ანუ ერთ-ერთი ინტეგრაციის ხელშეწყობა ჩემი ასე ვთქვათ მიზანი ამ პროექტით. ქალაქში და ზოგადად ის ადგილებში, სად რომ ცხოვრობენ ეთნიკური უმცირესობები, ძალიან გავრცელებული არის დეზინფორმაცია და ჩვენ კი ამის გამო, მაგალითად მე ამის გამო ვარ აქ რა, რადგან საკმარისი გამოცდილება მაქვს სომხებთან და ის მედიასთან რაც ხდება სომხურ ეთნიკურ უმცირესობებში, ახლა მინდა რომ უფრო მეტად ვისწავლო ქართულ მედია რა ხდება, რომ ის ხიდი გახდე რა ორივე მხარეს შორის. ქართულ მედიაში ძალიან ცოტანი არის და რამდენიმე ადამიანი არის, ვინც რომ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელია და ისე წარმადებულია ქართულ მედიაში. მეც მინდა რომ ერთ-ერთი ისა სომხური წარმადებული ადამიანი ვიყავი, ვინც რომ ვიქნები, ვინც რომ შეიძლება მომავალში ამ სფეროშიც იყოს რაღაცა მნიშვნელოვანი ადამიანი რა. მედია სკოლის გარდა ეს ორი ადამიანი აქტიურადაა ჩართული საქართველოს რეფორმების ასოციაციის მიერ ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით შექმნილ პროექტში, რომელიც ითვალისწინებს ეთნიკური უმცირესობებისთვის ვაქცინაციის შესახებ ინფორმაციის მიწოდებას და შემდეგ მათი აცრის უზრუნველყოფას. ჯერ შუქურს გავყვებით დმანისის მუნიციპალიტეტში. დავირჩიეთ დმანისის ორი სოფელი, ამამლოდო, ბეზაკლო. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ზუსტად ერთ-ერთ სოფელში, ბეზაკლოში.
მეორეთ უკვე პირველად ვიყავთ ჩამოსულები. ჩვენ მოლოდინები გადააჭარბა, ასე თქვა. ჩვენ ველოდით 4-5 ადამიანს დაახლოებით, რახან პატარა სოფელია, მცირებული ბევრი იყო. შემდგომ უკვე აიცრა 25 ადამიანი ამ პატარა სოფლიდან. ქართული ენა, ანუ კარგად არიციან და ჩვენ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, უფრო ქართულად ავრცელებენ ინფორმაციას და სულ ცრუ ინფორმაცია აქვს და ჩემი აზრით, ანუ გონიათ, რომ თუ ავიცრებით, მოკვდებით და ანუ სხვა პრობლემები შეგვიქმნება, მაგრამ ვფიქრობ, რომ ერთად შეგვიძლია ამას ამბრძოლა და ცრუ ინფორმაციის მაგივრად გავავრცელოთ ჩვენი, ანუ სინამდვილე გავავრცელოთ. ელიასი! იტი ოხთჩი? დაკო ახლა მითი ემასა სორა. მეთავიან ნურა ძახბურდა. ჩალა ფურდრა ბლაშან სტესან. მან დარვას. ბლარ ტაჰლა, გარა ტაჰლა. ვალა. Ne kadar vakit geçtin onun? Karona. Ha. Allah şifa versin akalım. სამწუხაროდ ჩვენ ვერ გავიგეთ, რას ამბობდა აქაური მოსახლეობა, მაგრამ როგორც ჩანს, საქმე არც ისე კარგადაა. პირველ სახლში შევედი. კალმა კიცოდა ჩვენ ძინაზე ვიყავთ მოსულები. მეშინიაო, მეთქი ის მისკეშინია და დაავადებები მაქვსო. ვიყავიო ქემთანო. მითხრა რომ შენთვის არ შეიძლება აცრაოდა. მეთქი ექიმ მაგის დიაგნოზს ვერ დაგსვავდა. გამორიცხულია და. მეორე სახში კი კაცი როიჭდა. იმას ზოგადად საერთოდ რაღაც ორგანოები არ აქვს. რაც დარჩენილი მაქვს ერთ 3-4 წელი. ვიცხოვ რომ გემრიელად არა. თითქმის ერთი იგივე მიზეზი აქვს ყველას. რო ჯერ ერთის აქვს ინფორმაცი ნაკლებობა, რო არიციან ზოგადად რა არის აცრა, რო არ აიცრას რა შედეგი მოყვება, თუ აიცრას რა შედეგი მოყვება. ამჯერად გავყვეთ ჟანას და გავეშუროთ მარნეულის მუნიციპალიტეტისკენ. ძირითადად აცრაზე აქ უარს ამბობენ, ანუ საშნელება ხდება აქ, სიმართლე რომ გითხრათ. რადგან ანუ აქ ძირითადად ძალიან გავრცელებული არის ინფორმაციის ნაკლებობა, რა, დეზინფორმაცია არის აქ სულ და ამიტომ ცოტა რთულია რა აქ მუშაობა. რა თქმა უნდა, ქართულად როცა არ ესმის, რა თქმა უნდა, სომხური ან აზერბაიჯანული სხვადასხვა ეროვნების, ანუ მიერ ეს წერილები კითხულობს და რა თქმა უნდა, ეს სულ ისე არ არის რომ სწორია. ეს უკვე მეორე ეტაპია ჩვენი, პირველი უკვე გავიარეთ, ახლა მეორე ეტაპზე ვართ და არ ვიცი, კარგია, შედეგი კარგია. ჯამში ორივე ანუ ადგილებიდან გვაქვს უკვე აცრილი 90 დაახლოებით 90 ადამიანი ერთ ორ დღის განმავლობაში რა. და ანუ ძალიან მიხარია რომ ასე უკვე ეს შედეგი გვაქვს რა და ეს მეორე ეტაპია და ვფიქრობ რომ უფრო და უფრო კარგი იქნება. კარდაკარის მეორე დღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა სოფელში ჩასვლა ვერ მოახერხა. თუმცა შუქურმა თავად მიიღო სიუჟეტის შექმნაში მონაწილეობა და აცრის ამსახველი კადრები თავად მოგვაწოდა. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა ამ ადამიანებს ქვეყნის საერთო საქმეში მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ. ვიმედოვნებ, რომ მომავალში მათ მიერ მომზადებულ სიუჟეტებს უკვე პირიქით მე ვიხილავ და დავტკბები.